მოვიდე ერთი გარეთ, ვნახო რა ხდება. ვა, ანდრი, როგორ ხარ? რავი, რა შვები შენ? მოდი. ვითამაშოთ. გინდა ვითამაშოთ? კი, დავა. მოდი დაგირტყავ. მომე პასი? პასი მომე? 2 საათის შემდეგ. მოვიწყინა შენ? ბიჭო, ვიღაცები ამოდიან უბანში. კაი, წამო, აბა წამ. ბიჭო, გინდა გასწრობანა? დავაი. სკუტერებით? ან ველოთი ან რამე. არა, ფეხით დავაი. აუ, კაი რა. რატო? იმიტომ მაგარი იქნება. ჰა? იქ ვერ ჩავალ? ვერა. აი იქ ვერ ჩავალ ხემდე? ვერა. ნაღდად? ხო. კაი ძმაო. დათი ვერ ჩახვალ მანდ. ო, რატო გგონია ეგრე? იმიტომ რომ ეგრეა. იმიტომ რომ თოვლია და თოვლი კიდე სრიალებს? ხო, ეგრეა. ო, შენ მაინდა-მაინც ნუ დაეყრდნობ მაგას. მე მგონია რომ ჩავალ. ვერ ჩახვალ. კაი, ვნახოთ. ვნახოთ, ვნახოთ. კარგი. დათი კარგად ხარ? კი. კორონის დასრულებას შეძლებ? კი, ძმაო, მე სიტყვის კაცი ვარ. რა გაყევი. მადლობა. ჯანდაბა. კაი, 2 წუთი დავჯდე. წავედი, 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 წავედი. ჯანდაბა, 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 ჯანდაბა. ძალიან სწრაფად მივდივარ. ჯანდაბა, ძალიან სწრაფად მივდივარ. მაგარი ხარ დათი. მადლობა. ვიცი რომ მაგარი ვარ, ვიცი. კაი. აბა ვაიმე აბა კიდე ჩადი ქვემოთ. მაგი მეტი რამე არა მაქვს. კარგი. დავასრულე მე. იდეის ავტორი და გადამღები დათი ღონიაშვილი, იგივე სერიალში დათი. ანდრია სერიალში ანდრია აღმასრულებელი პროდიუსერი და უბრალოდ მაგარი მსახიობი. მადლობა ყურადღებისთვის.